გათვალიერებინებ სამხატვრო აკადემიის სარკებიან დარბაზს. Არის ულამაზესი, საოცარი სილამაზე, განწყობა აურას უფევს ამ დარბაზში. დღურიალებენ სარკეები ულამაზესად. ხელნაკეთი არის ყველაფერი. გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც ჩატარდა რესტავრაცია, ხელით იქნა დამუშავებული თითეული ფრაგმენტი, რაც დაზიანებული იყო და მოხატული იქნა რესტავრატორების მიერ. აი ესეთი ულამაზესი ვიტრაჟები არის. ყველა დეტალი არის ლამაზი, საინტერესო და ისეთი, რომ ყურადღებას მიიქცევს. არაჩვეულებრივი ადგილია ფოტოსესიების ჩასატარებლად. დამეთანხმებით, ვინც ხართ ნაყოფი დამეკომენტარეთ.